წლების განმავლობაში მქონდა ძალიან პატარა ნაძვის ხე. ძალიან მადლერი ვიყავი ამ ნაძვის ხის, თუმცა ძალიან პატარა იყო და აი მე მომწონდა დიდი ნაძვის ხეები და მოკლედ შარშან ხარჯი არ მქონდა გათვალისწინებული დიდ ნაძვის ხეზე, შესაბამისად ვერ შევისყიდი იმ ეტაპზე და ჩემ დეიდაშვილთან მახსოვს წავიტირე კიდევაც, რომ აი მეც მინდა მეთქი დიდი ნაძვის ხე, მეთქი ხო შეიძლება ამ წელს მეც მქონდეს მეთქი დიდი ნაძვის ხე მეთქი და ნუ ამზე დამთავრდა საუბარი და რამდენიმე დღეში, კვირაში დამიკავშირდა თემუს წარმომადგენელი კოლაბორაციისთვის და გამომიგზავნეს ნაძვის ხე. და აი ასეთი ულამაზესი ნაძვის ხე ჩემ მიერ აწყობილი, რა თქმა უნდა, მე უფრო გავალამაზე ეს ნაძვის ხე, ჩემის აზრით. მქონდა ვენც და ვიყავი უფრო ბედნიერი და მადლიერი. ხო და დღეს გადავწყვიტე, ნოემბერი მთავრდება და დღეს გადავწყვიტე, რატომაც არა, რომ ავაწყო ეს ნაძვის ხე. ცოტა მეზარება, მაგრამ ავაწყოთ ხო დედი ნაძვის ხე? ა? კი. და იმედი მაქვს ისევე ისეთი ლამაზი გამოვა, როგორც შარშან იყო ულამაზესი ჩემთვის. ძალიან მომწონდა და ძალიან მადლიერი ვიყავი. რაც მთავარია, მადლიერი ვიყავ, უფრო მეტად მომწონდა და უფრო მეტად მადლიერი ვიყავი, იმიტომ რომ აი ეს სწრაფად ამიხდა ოცნება და მინდა თქვენ გჯეროთ ეს თქვენი ოცნებების ჯანმრთელობა. საოცრებები ხდება, როდესაც გწამს და გჯერა ადამიანს და როდესაც სიმართლეს ემსახურები. ხო და დავიწყოთ ახლა. თქვენ შიგადაშიგ განახებთ ხოლმე. ვიცი, ვთქვი, პროცესში გაჩვენებთ მეთქვი, თუმცა დავასრულე ისე შევყევი, მაგრამ მე სიტყვას ყოველთვის ვასრულებ და აი ეს არ დამიკიდია ერთადერთი სათამაშო, გირჩევ მიკიდია ერთადერთი სათამაშო, რომელიც რა თქმა უნდა რამინა მაჩქა და ძალიან მომწონს, ამას აუცილებლად დავკიდებ. თქვენთან ერთად მზად ხართ რომ ნახოთ ნაძვის ხე? ნდრა! როგორი ლამაზია. დანიელი, ბატონი დანიელი, რა თქმა უნდა, ცეკვავს როგორც ყოველთვის. აბა როგორ მოგწონთ ჩვენი ნაძვის ხე? დავკიდოთ ეხლა ეს. დუ. სად დავკიდოთ? მოდი დავკიდოთ აი აქ. იმედია მოგწონთ. ეს ცოტა აი ესე გავაკეთოთ. მე ძალიან მომწონს ჩვენი ნაძვის ხე. ბუბუ, მოგწონს შენ? რა სიყვარული ხარ ბიჭო? დანიელ, მოგწონს? კი. მიხარია. ძალიან მიხარია, ბედნიერი და მადლიერი ვარ. აბა, დროებით. დუ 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 დუ.